დედას გეგვიცები? არ გავაკეთებ პოლიტიკურ დედას გეგვიცები. რატომ აი ეს კლაცური ნომერი? რა მოხდა? მე რა მოხდა? სიტყვას არ ვიტყვი, სიტყვას ქართველი ვარ, რა დავკები. რატო? სიტყვას არ ვიტყვი არაფერს. ეკლესიის გახსნაზე დავესწრები ჩვენ. არ დაესწრები, არ იქცნება. პროვოკატორი. რატო ვარ პროვოკატორი? რატო ვარ? მითხარი? მითხარი? რატო? კაცები აქანე არა ხართ, სარკმელთა სარკმელები საკელესმო სარკმელია. არ გასგო, რატო და არ უნდა მომაკვიდე. ძმაო, რატომ ეკლესიის გახსნაზე არ შეიძლება რომ მოვიდე? მერე მოსულიყავ გუშინ, გუშინ. მაიკები გაიხადო ყველამ და მოდი, ჩემოდი ძმაო. ყველა ვინც გინდათ. გაიხადე ძმაო. ჩვენი მრევლი ამბობს არც ეხვალ ეკლესიაში. აგერ ჩემსა, აგერ რომ მაცვია მოგცემ, აი მე რა გინდა აი მე აგერ შენ რა გინდა ჩემსავს ნახავ. რატომ მოვიდი ასე ქართული ბიჭო, არა აქცია ძმაო, რუსული ოცნება. ბიჭო. რუსული ოცნება. დიახ. არა, მე მასე არ ვფიქრობ. ეკლესიის გახსნა. ვაჟა-ფშაველას ოცნებაა მე ასე რატო არ უშვებთ ეკლესიაში? კარგია, გამანება თავი ეხლა. გადასაღები მიდი ივანიშვილს მაიკები. რატომ არ შეიძლება ძმაო ამიხსენი? რატომ ამიხსენი რა? რატო პასუხი არ გაქვს? რატო მიდიხარ? რატომ გეკითხება? ეკლესიაში რატო არ უშვებთ ხალხს? ეკლესიაში ხალხს რატო არ უშვებთ? რატო დაგვიშვით რა? ეკლესიაში რატო არ გვიშვებთ? რატო არ გვიშვებთ ამიხსენით უბრალოდ და მეტი არაფერი არ მინდა. 400 წლის ჩანაფიქრს გამიგებ, ნუ უშლით, წადით აქედან. არ უშლით. ვაიმე რას არ უშლით? ვის შეუშალე ვერ გავიგე. ვის შეუშალე მითხარი? რატო? ჩემი გვიშვი საიდან შეუშალე? ჩვენ რატო? წადით ეკლესია ეს ჩვენი სოფლისაა, თქვენ წადით ძალიან სხვაგან. კარგია, მიხარია ეკლესიები რომ წადით სხვაგან, რო გიხაროდეს აქ არ იქნები. აქცია არაო, ხო გიტყვი? არ ვაკეთებ აქციას, არა აქციას აკეთებ, იქიდან ნუ გამოდიხარ. მაიკები გამოდიხარ. მე საქართველო მოდი რატო აწვევ? ის სკოლის ბავშვები არიან. წადი რა გაწყის. ნაცმოძრაობის ჩაცმულები მაისურები რატო შედიან? სადა რომელია ნაცმოძრაობა? ის ბავშვებია, კაცო, ბავშვს რა უნდა უთქვა? რომელია ბავშვი? მაჩვენე. მაჩვენე, აბა ასაკით აი, რომელია? ამადი ასაკის სწორები არა. რომელ რამდენი წლისა ხარ? არა არ შეიძლება. ბა ბავშვია? წამომბზანდი. წამომბზანდი. რატო აცვიათ პოლიტიკური მათ უხარიათ და ჩაიცვეს და ჩამოვიდნენ. ეგრე ხო შეიძლება რომ ქართული ოცნების ქართული არა, რუსული ოცნები. რა ისეც ხო შეიძლება რომ მათაც უხაროდეთ ეგ მაისურების ჩაცმა? რუსული ოცნებაა. და ასე სრულდება ოცნება. რატო არ უშვებთ ეკლესიაში ქართული ოცნების მაისურით? არავინ არ შედის. აი ნაცმოძრაობის ჩაცმულ მაისურები ხო არიან არა? არავინ არ შედის. შენ ნახე ვინმე შიგნით ნაცმოძრაობის? დადგნენ რომლებიც გარეთ დგანან, მერე რა? ისე შეუძლია აქა დადგნენ. არ შეუძლია რომ დადგნენ. ტაძარი ყველასთვის აშენდა და ყველას საკუთრება. და რა გვეცნება ის მიუხედავადაც ხო ალბათ? რა თქმა უნდა. ყველა გვიკავშირდება, რა თქმა უნდა. ხო და ამ ორიგინალურია. ტაძარი საღვთო სახლია და ყველას უფლებაა რომ ღვთის სახლში შემოვიდეს, ილოცოს და ღმერთს მშვიდობა შეთხოვოს, სამართლიანობა პირველ რიგში, სიყვარული და ერთობა.